გებო სიტუაციასთან დაკავშირებით, იმიტომ ნამდვილად მძიმე პოლიტიკური ვითარება არის. შეიძლება ხვალზე შეიძლება საერთოდ სუვერენიტეტი დაკარგოს ირმა და ძალიან ბევრი ადამიანი ბურუში მიაქანებს ჩვენი ერის მოქალაქეების ცნობიერებას. ზოგი იბრალებს, რომ ზვიად გამსახურდიას გზას მიყვება შესაძლოა ისეთი ადამიანები, ვინც ძირს უთხრიდნენ ეროვნულ იდეოლოგიას და ესეთები არიან თინა ხიდაშელები, უსუფაშვილები, ალეკო ელისაშვილები, მერაბ კოსტავაძე ხელის დამრტყმელი ხაზარაძეები და უკვე იქ ფაქტიურად პოლიტიკური მოძრაობები შექმნეს, რომ ხელისუფლება ხელში ჩაიგდო და რატომღაც მანდავაინც ამ თავიანთი მოძრაობებისთვის ამოარჩიეს სვიად გამსახურდიას იდეა. დღეს ბატონი პლატონი შემთხვევით არ მომისწვევია სტუდიაში, ის იყო ეროვნული ხელისუფლების კონტრდაზვერვის თუ სამხედრო კონტრდაზვერვის უფროსი, არ ვიცი ამას თავად დაგელაბორაგებათ და კომენტარს მოუთხოვ ბატონ პლატონს მიმდინარე პროცესებზე. ბატონო პლატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმები, ჩემო დათო, მივესალმები შენ მაყურებელს და სრულიად საქართველოს. ძალიან მართლაც მძიმე სიტუაცია რეალურად საქართველოსთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, ესეთი ისტორიული ესეთი ძნელჯამობა არის, რაც 1992 წლის მერე რაც მოხდა, ეს სამხედრო კრიმინალური გადატრიალება პუჩი, ვის შემდეგ დღეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა ერთ-ერთ ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია. როგორც ერთი მხრიდან, ისე მეორე მხრიდან რა, ნაცქოცების მხრიდან და საერთოდ დღევანდელი პოლიტიკური შემადგენელი, გინდა პოლიტიკური ელიტა ავიღოთ, გინდა არასაპარლამენტო ოპოზიცია, ხო, როგორც იძახიან დღესდღეობით. დღეს ყველა რეალურად არის შეკავშირებული სისტემასთან. რა სისტემა, დანაშაულებრივი სისტემა, რომელიც ჩამოყალიბდა ეროვნული ხელისუფლებისა და ეროვნული სახელმწიფოებრიობის დამხობის შემდეგ. და რა საკვირველია, ხო, რეალურად ეს ძალები, ვის შენ ახსენებ, ხო, აიხლა ანადოლიძე, ხაზარაძე, ელისტაშვილი და არა მარტო ისინი, ხო, ყველა დღეს თავის თავს ეროვნულ მოძრაობას, ახალ ეროვნული მოძრაობის დაწყებას აპირებენ და ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავაძეს ხალხი აღმოჩნენ უცებ ქაქუცა ჩოლოყაშვილის, კოტე აფხაზის და გენერალ მაზნიაშვილი და გენერალი კვინიტაძეს. ხო წარმოგიდგენიათ რა მხელა, ესე იგი იმ დონეზე არიან, ესე იგი სისრუე აყავთ იმ ხელა მწერვალებს აღწევ დღეს და საზოგადოების შესტომაში შეყვანა ისე და 30 წელი წადია, ხო, სისრუეშია ყველა, ვინც მოდის, ყველა ატყუებს ჩვენ ქართველ ერს და ყველას უჯერებენ რატომღაც, ხო, მაგრამ ესენი ის ადამიანები, ვინც მევახშეები არიან, ვინც ქართული სახელმწიფოებრიობის ტერიტორიული მთლიანობის ნგრევას ხელი შეუწყო, ხო, და რეალურად 33 წელიწადია ქართველი ერის გენოციდი ხდება. ეს საერთაშორისო სამართლით გაერთიანებული ერების ქარტიის, ხო, რეალურად ის 5 პუნქტი არსებობს და 5 პუნქტი 92 წლიდან დღემდე ყველა პუნქტი რეალურად გავლილი აქვს ქართველ ერს, რეალურად რა, გენოციდის, ეთნოწმენდის ქართველი ერისას, რეალურად. საერთაშორისო სამართლით სისტემა არის დანაშაულებრივი, გესმით? და როცა სისტემა დანაშაულებრივია, არალეგიტიმური, არასამართლებრივი სახელმწიფოში ვცხოვრობთ საერთოდ ჩვენ, ხო, რეალურად. ეს იგივეა, რომ დღეს რაც არის 2004 წლიდან, როდესაც არაკონსტიტუციური გადაწყვეტილებით ნაციონალურმა მოძრაობამ და მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს რესპუბლიკა გააუქმეს, რომელიც არის სამართალმემკვიდრე, ხო, იდენტური და უწყვეტობა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკისა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. და ეს გააუქმა და რაღაც ამონახლი საქართველოს შექმნა, ხო?
და ჩვენც მივიღეთ. ბატონო პლატონ, თუ შეიძლება მიკროფონი გაიხადოს. სამწუხაროდ აი ესე გვიწევს სიმპლექსის რეჟიმში, როგორც სამხედროებს მოქმედება 21 საუკუნეში, იმიტომ რომ იქიდან უშიშროების სამსახური ამითია მარტო დაინტერესებული, როგორ მოკლას მართალი ხმა და მიაწოდოს საზოგადოების ფართო მასებს, რომ რამენაირად საზოგადოების ცნობიერება არ იყოს ნათელი და ხოლო დამოკიდებული იყოს ამათ პოლიტიკურ ტრიბუნებად ქცეულ ტელევიზიას. ბატონო პლატონ, ბევრმა არის ის ჩემი მაყურებლიდან, რომ თქვენ იმყოფებით ამერიკაში. თქვენ უკვე წლებია ცხოვრობთ ამერიკაში და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად მშვენიერი მომენტია თქვენი თვალიდან დანახული საქართველო, როცა თქვენ უშუალოდ ახართ მონაწილე, თქვენ ახართ თანამებრძოლის, ვიად გამსახურდიას და თქვენ ახართ მისი ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი, რეალური წარმომადგენელი და რაღაცა გამოგონილი, საპრებს უყვებიან, ბევრი და იჩემებენ და თქვენთვის უფრო ცხადი არის, რას ნიშნავს დემოკრატია, იმიტომ რომ ჭეშმარიტად ცხოვრობთ იქიდან, საიდანაც სოფლიოს კარნახობენ დემოკრატიას. ეს კიდე განხილვის ძალკე თემაა, მაგრამ ეს ანადოლიძეები, ეს ხიდაშელები, ეს ივანიშვილები, ეს სააკაშვილები, აი თუნდაც ამერიკული მართლობის სათავეში რო ყოფილიყვნენ, ერთი საათით, ორი საათით როგორ დაასრულებდნენ ცხოვრებას და ყოფას, ერთი შეკითხვა თქვენთან იქნებოდა ეს და შემდეგ უმთავრესი შეკითხვა მე მინდა დაგისვათ, აი როგორ მოხვდით ამერიკაში და ვინ წარგზავნათ ამერიკაში და შემდეგ შეკითხვებს კიდე პარალელურად დაგისმევთ, რომ ანალიზი და შედარება კონდეს საზოგადოებას. გმადლობთ. საერთოდ ამერიკის სახელმწიფო არის კონსტიტუციური რესპუბლიკა. როდა გამოიყო კოლონიურ ბრიტანეთს და გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ხო? სახელმწიფო დაეფუძნა დამოუკიდებლობის აქტს და გამოცხადა კონსტიტუციური რესპუბლიკა. ესმის? არ არცად არ წერია დემოკრატია. კონსტიტუციაში, ხო, დემოკრატია არცად არ წერია. იმიტომ დემოკრატია ეს ნომინალურია რა და მე ამ დემოკრატიული პროცესებიდან წარმოიშვება უზურპატორული ხელისუფლებები და დიქტატორული, ავტოკრატები და დიქტატორები. და რა შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების, აი რამდენად ძლიერია ინსტიტუცია თვითონ, აი მართლა ხო დღევანდელი ადმინისტრაცია არის გლობალისტური, რეალურად გლობალისტური, რომელიც დღეს მსოფლიოს კარნახობს თავის ეგრეთ წოდებულ დემოკრატიას, ამ დროს ტირანიას, ხო, რეალობაში, ხო, არაფრით არ განსხვავდება მხოლოდ საბჭოთა კავშირის ტირანიული და ტოტალიტარული სახელმწიფოებრიობიდან დღევანდელი, აი ადმინისტრაცია. მე თვითონ ამერიკის ხალხზე არ მაქვს ლაპარაკი, მე თვითონ სისტემაზე მაქვს ლაპარაკი, ხო, რეალურად განსხვავდება რითი? ტანკის ენაზე არ გელაპარაკებიან, მაგრამ თუ დაჭირდათ, იმასაც გამოიყენებენ რა და შენიც გამოიყენეს ერაყშიც და ავღანეთშიც. ეხლა რაც შეეხება თვითონ ინსტიტუციას, აი წარმოიდგინე რამხელა ძლიერია, ხო, აი თქვა პრეზიდენტმა გამოსცა ნორმატიული აქტი, ბრძანებულება რაღაცა, რომელიც არა კონსტიტუციურია, ხო, არა თუ უმაღლეს სასამართლოს, თუნდაც პერიფერიულ, ხო, ჯორჯიის შტატში არის ფედერალური სასამართლო, მას შეუძლია კანონება, წარმოგიდგენია პრეზიდენტის ბრძანებულებას, რომ ის არა კონსტიტუციური გადაწყვეტილება მიიღო პრეზიდენტმა. ბატონო პლატონ, ხათ მურს ხო, ხო, აი და ეხლა შენ შეეხე დემოკრატიულ პროცესებს, აი ავიღოთ ეხლანდელი, თქვენ გონია მარტო საქართველოსი ხდება ეს დაძაბულობა, გესმის, რომ ეს წინა საარჩევნო ბატალიები და რაღაცეები, მაგალითად აი ეხლა ამერიკის ფედერალური შტატები ფოთელის რა ქვია იუსტიციის სამინისტრომ და პროკურატურამ ფედერალურმა სარჩელი შეიტანა ვირჯინიის შტატის წინა, რატო? რომ ვირჯინიის გუბერნატორი, რომელიც მემარჯვენეა, გასცა ბრძანებულება CSCO-ზე, ვირჯინიის საარჩევნო იმაზე, რომ გამოავლინოს
რამდენი არალეგალია დარეგისტრირებული ან ლეგალური, მაგრამ არა მოქალაქე ამერიკის შეერთებული შტატებისა, ხო? მხოლოდ მოქალაქის შეუძლია პრეზიდენტისა და პარლამენტის არჩევა ამერიკის შეერთებული შტატებში. ხო და აი ეს კონსტიტუციური ბრძანება გასცა რა გუბერნატორმა თავის შტატში, ისი უფლებაც როგორ აქვს. და წარმოიდგინე, იმიტომ რომ ადმინისტრაციას ეს არ მოწონს დემოკრატიული სახელმწიფო, ხო გვასწავლიან დემოკრატიას თვითონ. და ამ დროს აგერ თვითონ არ ადამიანი იცავს კონსტიტუციას, გუბერნატორი და ფედერალური იუსტიციის სამინისტრო და პროკურატურა სარჩელი შეიტანა იმის წინააღმდეგ, რომ არ გამოიძიონ, ვინ რამდენი არალეგალია და არა მოქალაქე დარეგისტრირებული არჩევნები, რომლის ხმაც არის დემოკრატიული პარტიის, ხო ეს მემარცხენე ლიბერალური მხარის. აი ეს არალეგალები და ლეგალური, ლეგალები, მაგრამ არა მოქალაქე. აი ეს არის რა. გასაგებია. შემდეგში. აი ეს ვითომ დემოკრატია ამერიკელი. ახლა ჩვენთან რო საქართველოში ტვინს გურღავენ, რო ძალიან ამერიკელი ტიპები არიან რა. გასაგებია, ამერიკა დიდი ქვეყანა, იქ არის შეიძლება იყოს დიდი პრობლემები, მაგრამ ის ხალხი მოულის თავის თავს, მაგრამ ესენი რო გვიმტკიცებენ, რომ იქ მარტო 60-ია და იქ საოცრებები ხდება და ჩვენ დაბალ განვითარებული ადამიანები ვართ, ქართველები, კულტურის არ მქონე და მანდამაინც ის უნდა იყოს. თან ვერ გაურკვევიათ, პროამერიკელები არიან, ზვიად დამსახურდიას იდეას მისდევენ. აი ეს ანადოლიძეები და ისინი. აი შენი შეხედულებით რა, როგორც ადამიანი მაგ ცხოვრობ რა. ერთი საათი რო იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატების სათავეში. აი ხიდაშელები, უსუფაშვილები, ანადოლიძეები და აი ესე გააგრძელონ მართვა, როგორც ახლა დღეს იტყუებიან და მამაძახლობენ. რა დაემართებათ ამათ? ეს არის ერთი შეკითხვა და მეორე შეკითხვა, არ დაივიწყო ზანთხო, როგორ მოხდი ამერიკაში ისიც რომ მოუყო ჩვენ მაყურებელს? აი ეხლა ანადოლიძეების და ხიდაშელების და უსუფაშვილების ვარიანტი რომ მოგიყვანო, აგერ აგვაქვს მაგალითი ნიუ-იორკის მერი, ქალაქის მერი. ესმის ქალაქის მერი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალაქის ამერიკის შეერთებული შტატების და ცენტრი, ხო? სავაჭრო ცენტრის მსოფლიო. რეალურად მანდა. იმის მერი ეხლა დაიწყო მის წინააღმდეგ გამოძიება. სარჩელი შეტანილია, კორუფცია, უცხო სახელმწიფოს, ესე იგი დაფარული ფინანსების მიღება გესმის, და ჩინეთიდან, ირანიდან და კიდე რომელი სახელმწიფოა დამავიწყდა მესამე, რომლიდანაც მან დიდი ფული აიღო. გესმის? და აქ რა ხდება? ფულს როცა იღებ, შენ ვალდებული ხარ, რომ იმათი რაღაც ინტერესები გაატარო რა. და რეალურად წარმოიდგინე, ადამიანი, რომელიც შესაძლებელი იყო დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი არის, ხო, ლიბერალური ფთის, მოიაზრებოდა, რომ შემდეგში მომავალი ჰქონდა, თან პოლიციელი იყო, გესმის, ნიუ-იორკის პოლიციელი იყო თავის დროზე. ეს მე და ეხლა აუცილებლად მას დიდი საჯელი აქვს რა. ხო, განსხვავებით საქართველოს მასზე აღძრეს. აი ეს განსხვავება არის ამერიკასა და საქართველოს შორის. თანაშეული შეიძლება მოხდეს ყველგან, მაგრამ პასუხს აუცილებლად აგებიებენ ის, ვინც ვაჭრობს საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესებით. და ჩემო მოქალაქეებო, იცოდეთ ეს, როდესაც პირდაპირ ქტენიან ასე პროამერიკულ ინტერესებს, იმას გიმალავენ, რაც სახელმწიფო და რაც საზოგადოებრივი და რაც მნიშვნელოვანია, და ტოვებენ იმათ, რაც მხოლოდ მათ ჭირდებათ და მეტი არ. აგერ კაცი, რომელიც ცხოვრობს უკვე და ალბათ გვეტყვის რამდენი წელიწადია იქ ცხოვრობს, ვინ გაგზავნა და ასე შემდეგ ყველაფერს, და იცოდეთ რა, ეს არის ნამდვილი ამერიკა, სადაც ჩაიდენ დანაშაულს და იმის საფასურს აუცილებლად მიიღებ. და სასჯელები როგორი აქვთ? ნამეტანი არა ლიბერალური. შეიძლება არის შტატები, რომელიღაცა სასჯელის გულისთვის დენის კამზე დაგსვან დღემდე. პლატონ? ხო, და კიდე ერთი რამის დამატება მინდა რა, ეს ცრუ მასმედია და ეს NGO-შნიკები და
თან თვითონ ეს ჩვენი პოლიტიკოსები რა ეს პროდასავლელები რომ აი გავლენიანი სენატორი გავლენიანი კონგრესმენი და აი მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს აი გავლენიანი საერთოდ ერთიანობაში სენატს აქვს 11% ნახევარი რა ორივე მხრიდან რა დემოკრატების და რესპუბლიკელების კონსერვატორების და ლიბერალური მთავრს ერთიანად სენატი და კონგრესი კონგრესა აქვს 11 ნახევარი 13 ნახევარი იმას რა ქვია კონგრესს და სენატს რა 11 ნახევარი აქვს სენატს 13 ნახევარი აქვს კონგრესს წარმოიდგინე ესე იგი რამხელა გავლენიანები უნდა იყვნენ ხო 13 შესახელმწიფოში თუ არა გაქვს გავლენა შენი ერის და შენი ხალხის მხარდაჭერა არ აქვს როგორ არის ის გავლენიანი ხო რეალობაში ხო ეს არის რა სიმართლე სიმართლეს უნდა გაუსწორო თქვა თავი რა არის იცი ჩვენთან აი როგორ როგორ ხდება იცი კომუნისტური წყობა დამყარდა და ყველაზე მეტად კომუნისტები ჩვენ ვიყავით ქართველები რა ყველაზე მეტი კამსამოლები ჩვენ ვიყავით ყველაზე მეტი კაკებეს აგენტურა ჩვენ ხავდა 9 მილიონი ხო ყველაზე მეტ თითელ დროშას ჩვენ ვაფრიალებთ ეხლა გალურჯა ყველაფერი და ეხლა ეხლა უბრალოდ შეიცვალა რა სიტუაცია თორე იგივე კამსამოლები არიან რა უღოთ ისა ლურჯი დროშები ევროპული დროშები ხო ამისთვის ხო არ უბძოლია ეს გამსახურდიას მერაბ კოსტავა 9 აპრილის მოწამეებს რომ ერთი კავშირი და ერთი ტოტალიტარული კავშირი დაგვეტოებინა და შევიდეთ მეორე ტოტალიტარულ კავშირში ხო ეს ევროკავშირი კარგია ევროპულ ცალკეულ სახელმწიფოებთან თანამშრომლობა როგორც თანაბარი პარტნიორი მაგრამ შენ რო შედიხარ იქ შენ დამოუკიდებლობა შენ თავისუფლება შენ სუვერენიტეტს კარგავ იმაზე რომ იქ არიან საფრანგეთი იქ გერმანია ხო იტალია და ესპანეთს არ აქვს სუვერენიტეტი მაგრამ ბრიტანეთმა რატო დატოვა ევროკავშირი ხო რეალურად დაკარგული ქონდა რა სუვერენიტეტი და იმიტომ რა და პლატონ ძალიან გთხოვთ გაინტერესებს ხო ახლა რა შეიძლება ჩემ ამერიკის შეერთებული შტატებში ახლა შენ მე ვიყავი საქართველოს რესპუბლიკის ეროვნული გვარდიის სამართველოს კონდაზურის უფროსი მაიორი ახლა ახლანდელი ვიცე პოლკოვნიკის თანამდებობის რომელიც საქართველოს საბაჟოებისა და სასაზღვრო ნაწილების უფროსი ვიყავ და შენ კარგად იცი ახლა მე განათლება არ მქონდა ხო იდეალისტები ვიყავი ჩვენ და ხო ახლა იქ ღმერთის წყალობით შეფთა ჩვენი სამართველოს ეროვნული გვარდიის სამართველოს უფროსი აი დაძვერვა და კონდაზერვის უფროსი იყო დავით მაისურაძე რომელიც ერთ-ერთი უძლიერესი იყო არათუ საბჭოთა კავშირში არამედ სოფლიოს დაზურე კონდაზერვაში რა ავღანეთში მონაწილე და თვითონ ამერიკის სპეცსამსახურებიდან ნაღიარებ და ის იყო ჩვენი გამზდელი რეალურად და ის გვასწავლიდა რა როგორ ანაირად მაგრამ აუცილებელი იყო რომ გაგერლო რა სწავლება რა და პრეზიდენტის ბრძანებულება იყო ჩემთან ჩემ დამირო ამერჩია სად ან მასაჩი გამიარა თუ ფედერალურ ამერიკის ფედერალურ ბიუროს სასწავლებელში რა რომ განეგზელებინა სწავლა ნუ შემდეგ ფინანსთა სამინისტრომ გადარიცხა ამერიკის შეერთებული შტატებში 27 ოქტომბერი იყო ჩამირთხეს ვიზა ამერიკის მოსკოვში მაგრამ უკვე საქართველოში რყევები დაწყებულია პუჩი უკვე მიმდინარეობს მაგრამ მიმდინარეობს როგორ იცი ჯერ ქუჩაშია რა და ავტომატის როლა არა თუ რეალურად 2 სექტემბერი მე 4 ოქტომბერი გესმის და მე წინააღმდეგი ვიყავი მაგრამ უმაღლესი მთავარსარდალი როცა ბრძანებას გასცემდა შენ როცა სამხედრო სამსახურში ხარ ვალდებული ხარ რომ შეასრულო და მაგრამ უნდა დამეტოვებინა ახალ წრამდე მაგრამ ეს სიტუაცია რო იყო ვერ და მომიწია
იმ ბატალიებში რაც მოხდა ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ომში, ხო? Da, აი ეს ქართველი საზოგადოების საყურადღებოც მინდა რომ განაცხადო რომ ეს არ იყო სამოქალაქო ომი. ესეც აგიტაცია, პროპაგანდა ანტიქართული, ხო? Რო ჩვენ ქართველები უარგისები ვართ, ვერ შევიშნოთ თავისუფლება და დამოუკიდებლობა და ერთმანეთს დახოცთ. ესე არ იყო. Რეალურად იყო ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის, ხო? ჯორჯ ჰუვერ ბუშის და ჯეიმს ბეიკერის და ამათი პლანი რეალურად მათი ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა, ხოლო ტექნიკური შემსრულებელი იყო კრემლი. მათი შეიარაღებული ძალა. ეს არ იყო ახლა კიტოვანის 150 კაცი მოგვიგებდა ომს სიტყვაზე? ან თუნდაც ხედრიონი, ეს ხო ზღაპარია, მაგრამ სადაც სამაჩაბლოში გოჯი არ დაგვითმია, ხო, რუსებთან და სეპარატისტებთან. ერთი წლის განმავლობაში რეალური ბრძოლები მიდიოდა და გოჯი არ დაგვითმია საერთო ჩვენ ვაკონტროლებთ. ერთადერთი იყო ცხინვალი, სადაც შერეული ის მიდიოდა, რა ქვია, პატრულირება ქართველებისა და ჩვენი შინაგანი ჯარებისა და რუსეთის შინაგანი ჯარების. თორე დანარჩენი 99% იყო მთლიანად ჩვენი კონტროლის ქვეშ. და საერთოდ ყველა საზღვარი კონტროლდებოდა ჩვენი ეროვნული გვარდით. და გოჯი არ გაწმულწეულა არც თურქეთიდან, არც რუსეთიდან, არც აზერბაიჯანიდან და არც სასომხეთიდან. და ეხლა როგორ გონიათ? აკია ბარბაქაძეები და ისინი მოგვიგებდნენ ომს, ხო? Tu შეიძლება, ესა მიკროფონი გაჭირდება. ფაქტიურად თქვენ ამერიკაში აღმოჩნდით ზვიად გამსახურდიას ბრძანებულებით, ეს გასაგებია და უკვე რამდენი წელიწადია გასული და თან შეგწეხართ ამ მოვლენების და ხო ზუსტად მაგიტოხართ დღეს ახლა ჩემთან სტუმრად რომ შეგიძლიათ სრული ანალიზი წარუდგინოთ საზოგადოებას. ესენი აი ეს ახალ გამოჩეკილი პოლიტიკოსები თქვა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ივანიშვილმა ვინც მოიყარა სათავეში მარგველაშვილი, თუნდაც ხიდაშელი, ანადოლიძე, უსუფაშვილი, ესენი ერთმანეთთან ყოველთვის იყვნენ იდეალურ კოლაბორაციაში. მაგალითად დღეს რო ახლა აკია ბარბაქაძეს ვახსენებთ, ხო, ყველამ კარგად იცის, რომ ეს არის კაცი, რომელიც ხელში ავტომატით ებრძოდა ზვიად გამსახურდიას, ხო? გინდათ ის ნაციონალური მოძრაობის დროს გენერალური შტაბის უფროსად დევი ჭანკოდაძე რო ყავდათ, პირველი იყო, რომელიც დეტრიცატის ეგრეთ წოდებულ დევოზდაათის ქვემეხს ესროდა პარლამენტის შენობას და პირდაპირ უმისდებდა ზვიად გამსახურდიას კაბინეტს. თუნდაც კობა კობალაძე, რომელიც ქართული გენოფონდის ახალგაზრდობის მკვლელი კიტოვანის ძაღლის გამსეირებელი იყო და ბომბორად შეარქვეს. და აი თქვენ ესენი ყველა კარგად გახსოვთ რა. ეს შეთქმულთა ერთობა თავისი გოგა ხაინდრავას მეთაურობით. გოგა ხაინდრავას მეთაურობით და საზოგადოებას რაღაცნაირად ტვინი ამოურისხეს, დაავიწყეს ყველაფერი და დეტალურად რო გაიხსენოთ რა, აი ამათი როლი, კობა კობალაძის როლი, აკია ბარბაქაძის როლი, დევი ჭანკოტაძის როლი, თუნდაც გოგა ხაინდრავას დეტალურად რო გითხრათ არიან რა. ჩემი მიზანი არის ამ არისმის ხმა გაკათიშული. ეხლა ხო, აი კარგად მოიყვანე რა, შენ მარგველაშვილი ვინც არიან რა, ის რა ქვია, ბოკერია, სააკაშვილი, ეს ხო დღეს არიან პროდასტავლელები, თორე ესენი ხო კრემლის აგენტურა იყო, ხო, რომელიც წითელ ინტელიგენციასთან ნეობოლშევიკური კომუნისტური პარტია, ხო, და ეგრეთ წოდებული ფსევდოეროვნული მოძრაობა, ხო, კონსერვატორული მოძრაობა, რასაც ქვია, იყო ეს ეროვნული ხელისუფლების და ეროვნული სახელმწიფოებრიობის წინა. აი რამდენად საშინელება, როდესაც გაერთიანდა, როდესაც ტელევიზიასთან დაждნენ ისინი, ხო? ერთად იყო ნეობოლშევიკები და ვითომ მათთან მებრძოლი, აი ეს ეროვნული რა, ეროვნულ დემოკრატიული პარტია, საქართველოს დამოუკიდებლობის პარტია, ჭავჭავაძის საზოგადოება, რუსთაველის საზოგადოება, სახალხო ფრონტი, ხო? რეალურად. და ბევრს არ ახსოვს,
ბატონი ზვიადი როდესაც უნივერსიტეტში მივიდა, ხო? ეს ბოკერია, ეს მერე ეს რო იყო შინაგან საქმეთა მინისტრიც იყო და მინისტრი თავდაცვის გია. აი სვანეთში რო ჩახოცეს ბარამიძე, გია ბარამ, ესენი ყველა ეროვნული ხელი და ეროვნული სახე კრემლის დავალებით მოქმედებდნენ რეალურად. უბრალოდ გაერთიანებული რა კრემლისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის ბრძანებულებას ასრულებ რეალურად და წესით ესენი ყველანი იყვნენ კაკების აგენტურა. ეს ახალგაზრდური გიორგი მარგველაშვილი, რა ქვია, დათო ტურაშვილი, ესენი ყველა რეალურად შექმნილი არის კრუჩკოვის დავალებით. კრუჩკოვს აქვს დავალება მიცემული, გენერალი კრუჩკოვი იყო თავმჯდომარე კაკების 1988 წლიდან 91 წლამდე გარბაჩოვის მმართველობის პერიოდში და როდესაც დაინახეს ბატონი ზვიადის და მერაბი ილია მართალი და ჰელსინგის კავშირი არ დაეთანხმა იმას, რომ ამერიკის ბრძანებას, რომ რეალურად საქართველოს და არა მარტო საქართველოს, ყველა რესპუბლიკას ბალტიისპირეთის გარდა მოუწოდებდა, რომ აი დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა ხო შეიქმნა რა? ეს კი არ უნდა შექმნილიყო წესით. კიევში ხელი მოეწერა, კიევში 1 აგვისტოს 91 წლისას ხელი მოეწერა ამერიკისა და საბჭოთა კავშირის მიერ სამი რესპუბლიკა დატოვებდა, ესე იგი ბალტიისპირეთის, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი და დანარჩენი 12 რესპუბლიკა. ახალი წარმონაქმნი ოღონდ საბჭო არა ისა დესეთე ესენგე კი არა საბჭოთა დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაზე შექმნილი, წარმოგიდგენია? და ეს რეალურად ამერიკის შეერთებული შტატების და რეალურად შეთანხმება მოხდა საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატებს შორის. მაგრამ ეს კიდევ ჯერ მანამდე ეროვნული მოძრაობის პერიოდშიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან 99 წელში რეიკიავიკის ხელშეკრულება რომ მოხდა მცირე და საშუალო რადიუსის ბალისტიკური რაკეტების შემცირება, ხო? საბჭოთა კავშირმა რომ მოაწერა ხელი გარბაჩოვმა, მანამ მაშინ მოითხოვა ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა დასავლეთის, არა მარტო ამერიკის შეერთებული და მან მიიღო ეს. და ამიტომ წავიდა ზეწოლა რეალურ ეროვნულ მოძრაობაზე, ბატონ ზვიადზე, მერაბზე, რომლებიც არც კრემლის ბატონობის ქვეშ და იმათუხრინეთავზე, არც ბუშ და ბეიკს რა რეალურად, ხო? და ამიტომ წამოვიდა, რომ უნდა შექმნილიყო ფსევდო ეროვნული ძალები, რომელიც ხნებოდა კონსტრუქციული ოპოზიცია გარბაჩოვის პერესტროიკის. და აი მაშინ იყვნენ მოქცეული დათო ტურაშვილი, მარგველაშვილი, მოსაყდე როარი შიო მუჯირი, ყარაიჯარაშვილი, გოჩა აბულაძე, ეპისკოპოსი სპირიდონი და ესენი რა ყველა, რომელიც ჩანერგილები იყვნენ. ხო და რა შეეხება ეს ეროვნული გვარდიის დაშლას, ხო? პირველ რიგში საიდან დაიწყო ჩემო აი აკია სიძულვილი პრეზიდენტ ზვიას გამსახურდიასთან, რისგან დაიწყო რა? არა პირადულიდან დაიწყო, პირადული ამბიციიდან რა ხდებოდა, რომ 1991 წლის 31 მარტი არა მარტო რეფერენდუმის დღეა, არამედ პირველი მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა 1991 წლის 31 მარტს და პრეფექტები პრეზიდენტის პრეროგატივა იყო დანიშნეს და აკიამ თენგის კიტოვანს თხოვა, რომ დაელაპარაკეო რა ბატონ ზვიათო, რომ თარელშიო დამნიშნოსო პრეფექტატო, გაიგე? ეს თენგისმა უთხრა, ძერ უარი უთხრა, მაგრამ იმდენად მიატვა ოთახში ერთად ვზივად თენგის კიტოვანი, მე, აკია, ძმები გელაშვილები და ნუ გავიდა თენგის კიტოვანი და ერთ 45 წუთში დაბრუნდა რა. ნუ ახლა
uori ud, patru mazduie. Adam, ulta huti telisiho, da? Hoda, utra roger patara ariu, da? Da, ehla, patara tanan de bar condat. Ar mai gine, eronul, guardii, da, zori, samartolos, uproci. Aki e barbar. Ulta huti telis baușiha, tu meti ragi, ho? Real. Magra, imdemati cu abi, ai o istro danișina ora, cuia, zuia zi. Sigurio, imaš jo, sam trebiaš jo, o čem se uritli di diari od damera davaša. Da, imi smere, uke, uke, imome čho ure, da i gavače, da metki aki, araferi ja še gešao, da, metki baton zvjetan še mimar tebaš. Uke gine bi zdatske basapire, da, da i gavače, da. Ese ki, uke, amua sa, ojela prema, da, imi smere gačdan misi, antipatia batonis viadisan. Tore, manande, namdilat veruit hirom, masrame batonis viadisan mi irikit. Beuric aira mega keterada, este si atas hraso, odhmoza tersmeti tristo, deux maestro, tar debuda, prezidentis arčevne, este si tu gaston, tu alerian advazei, o să te reforma tot ta partii sa prezintă candidati, romel stat, uite, mă uit hova. Da, tu ai un mod hova, sabi da gaușis. Da, sabi da gaușis, mă gamu agzamna, grus, dar mă mat genelebi, uite, ragața, șepese, este corporația ei, o datus. Da, dros, hutin culeli gamu guizamnis, da? Romesat, unde batonii zuiati, arceu nebamde, unde moeca. O să eu mai. Arceu nebamde, arceu nebitres, unde moeca. Magre, s-a bednierut. Ce mi zmis, sam sahurma, prezidentis, s-a idunut sam sahurma, da. Bacioris, guardii, dazuri, samartuelom, tinierul, timușeles, da, își a iu cuanestru, erti gastrolat, caburidan, iar aici s-a mochibat fermuat. Da, este specem, mara. A, iscuti adamieni, cu da patim rebu. Visați, visi, un profesionalul, plere de grusi, da, real. Mere, cu la peri. Da, mă spun, da, am și aici, sige. Am acuan, am grus, am numat gil. Magra, ai hogeune, piraduli, ambiție, am dazli, ara. Da, mere, șepte. Și da, și da, garaștem, ridan, da, ghețua, ho, și în sahemțip, da, cartuelieri, da, ambru, pirichit, chiar ița, și în esturi, piruel, și în esturi, da, da, și în John, ce am cotat de zerascui, ce am cotat de nastrolia, piruelii muarca, batonii zuiadis, istroi, oracuia, stai de nața, ișe de buda, ho, mai misi, Rogurari, isto panjara, ra? Panjara, ho? Piroli ciurui muhta mas, meure ena mamuli statul unui batra aprilis memoriali roigo, or simbolo da arte, stra sakartuelosa. Prezidenti romeli zico garanti sakartuelos teritoriul intriano visada, ena mamuli statul unui batra aprilis, botrame ebis memorias. Dar mă gizgeni, ia, kartuelema. Da, trebuie să auzi suflet bază cu el la parachebian. Da, da, mă uchide pe sa când se poate vreo bază cu el la parachebian. Ischalhi, vin, o simbol, sa cartelul, sa când se poate vreo. Esho, prezident, baton zuiesc, tauzi cu orice mă uchia, da, parlament, ho, este prezident, se mi domro, premier, ministru, arcunde, is, mecanisme, lo dai, sa cartelul, teritoriul intriano. Amitomico, ce mă მოგებული პრეზიდენტის ინსტიტუტი საქართველოს. Რო პრეზიდენტის ინსტიტუტი იყო გარანტი
teritoriul mpliyanobis sakartvelos. Tore. Baton Zuya ferti khelpasi ara ogia. Erti khelpas. Qela misi khelpasi. Isit ertitvis daguianebit da enishna Temur Korizes dajinebit ertitvis mere. Ezegi 7 iunis iqo inauguratsia prezidentis da 7 iulis da enishna khelpasi da Is helvasti, rați cu stamia ta sragata, maneti rați ericheboda, oila midioda, bașta zahlist, kadarichoși. Arceti helvasti, baton zuiat, araugie helvasti, da? Salmo gizgini, ești? Ce mă caro? Ce mă caro? Ce mă caro? Ce mă caro? Ahatu usmene, namas, copili, egrețu de buli, prezidenti, Akia Barbakadzero, takoze kocni, da, Marguela Șuis. S-a interesat, Luda Usuat, Margulașul, se zice că s-a admitit de Margulașul și Helpas. Ise, hiperbolul și dare, bistu, se hla tema mea ură. Tema de prezidenti tu usmeni, s-a mas prezidenta, cartopile și Luda Nișnes. Is, Salome Zura Bișuili, Romelic, Zuiat Gamsa Hurdias, Caucasii, Saddam Hussein, Sudzahoda. Tu usmeni, s-a netav, i-am asta, s-a admitit, misi Helpas, snobistu, isis. Acum, dacă e ceva, șekit cu zalien ușual, bătut nu platon, tu când pierada dicno, dit gamsa hurdias. Da, rogori adamiani, osviat gamsa hurdia, dar rogori damoki de buleba conda, mas, culturul, eronul, relicuie tan mimartebași. Mindaro e samba, uite, când kit hot, imite, tu când ușual, monstre hart, impactis, mi-a vici, rozam, kurdobis pacti, sakartvelos eronul, etnografiuli niutebis da. Mă minda ro, tu în pasul scurătreva mi-acțios Ioanișul ma romel ca adresis am pet kebelia. Da, ce lucian ma romel ma zgeletis monastris tavari de da burgi chamu angria i. Madlut. Izmice mi, ma. Arvici, da. Pirolic și da, si, Aruși este tip bednire, ba, ho, este teoria, iar iarul a tras mohtaro, s-a cartuelos tanamedro istorie schiera, s-a cartuelos istorie este udide s-a dat mie în omiția, a cartuelos urtiertu. Prezidente, romelic, e cu ușoară, ra, ar განსხვავება რა არ ძალიან უშუალო იყო რა აი ვერ იგრძნობდი რომ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტთან იყავი და უმაღლეს მთავარ სარდალთან რა ეს მის და თავი რა არის მას უყვარდა ქართული სახელმწიფო ოღონდ ქართველი ერის სამსახურში არა ერი ქართველი ერის სახელმწიფოს სამსახურში კი არა ქართული სახელმწიფო მას უნდა რომ ქართველი ერის სამსახურში ყოფილიყო და ასე ციხო, ხო? Აი ელემენტარულად მოკლედ მოკლედ რა ბევრი რო არ გავაგზელო. წარმოიდგინეთ 419 დღის განმავლობაში საქართველოში არც ერთი სამუშაო ადგილი არ დაკარგულა, არც ინდუსტრიაში, არც სოფლის მეურნეობაში. 419 დღის განმავლობაში, როდესაც რუსეთის ფედერაცია 14 რესპუბლიკა არ გამოყო ფართო რესპუბლიკას 14-ე რესპუბლიკა და ამის გადამოწმება ძალიან ადვილად შესაძლებელია რომ 3-4 თვის დაგვიანებით მიდიოდა წარმოებებში ქარხნებში ფაბრიკებში მეტალურგებთან ხო გაფიცვები იყო ხოლმე რა გინდა რუსეთში გინდა უკრაინაში გინდა იმაში შახტებიდან რა იმიტომ რომ 4-5 თვის დაგვიანებით მიდიოდა ჩვენთან საქართველოში ერთი დღე არ გვიანდებოდა ხელს ყველა და აი ეს ხო წარმოგიდგენია რაზეა ლაპარაკი და როდესაც სიგუამ ჩვენ როცა მოვექცით ეკონომიკურ ბლოკადაში საბჭოთა კავშირიდან და პლუს საბოტაჟი ხო ეს წითელი დირექტორატ ცეხავიკები რო იყვნენ და მაფიოზები დღეს ვის ხელშიც არის ჩაგდებული ეს მილიარდები ხო და კაპიკებად რო გააყიდეს და დააქციეს ჩვენი ქარხანა ფაბრიკები და რეალურად მოსფეს მეტალურგია ჩვენი მიზან მიმართულად ხო რეალურად მოკლეს საქართველოს მოკლეს ხო ეკონომიკურად დაანგრიეს საქართველოს ტერიტორიულად
Ševarnadze, magram, ai visat gadaie sa da capikevci chaigdo. Eronuli xelisoblebis damkhobis shemdeg. Siguas datqebuli ekonomikuri reformebi, strafi reformebi da shemdeg gagzelebuli. Mishamro chamoiqona is Bedukidze da shemdeg da is am qvelaperma es iqo da. Batonis zviadis periodchi motkhoves Baton zviats ro Siguam, Agaki Asatian, Mada Karti, Otmoza Tetvetis, deputate, Mamașnica, Ihunen, deputate, Biromelis, economicul, imaș sediu, parlament, ho? Practic, hoda. Baton Mazuiat Maut, Esegiraz, transportze, pirul de Mohamed Disproducția, era? Rze rațico, rapirul la cuili, puri, AMF, da, transport de gazuri. Zuiat ma, sigua sutra, da, da, ca cu asta tiet. Tu e nu, me tu șacari gauzuire, da, puri gauzuire, da? Me, nahevar, cuili, suisenoporu, sagamos, romodian, șacar, ceaize, da, purze gada dienu, da? Mero, es gauzuiro, echa, amadamiane. Mașii, rașim ce deba, sahem tipo. Mesmis. Mesmis. Da, mere, ai, meore, kide. Șen argaxu, atara, harmagram. Gadmo, ceimit, ghețodine, ozdat hra, april, odhmozat, ezmetres, mohta, udite si mizizura, stichi uri moulina. Zemo imereci, racia lecumși. Realul, erti, stiuci, sopeli, oras, comliani, sopeli, stai, tot, bicam ceaita, nada, tagu, magra, sașineli, arnahuli, dangreuam, nu, nicorcinida, nu, nicorcinida, nicorcinida, mungria, gumbat, iseti, isicora, da, prezidenti, ozdat, april. Taurobi, șemadgenobi, gada, discutaiși. Tarmoid ginera. Da, erti sopeli arda autovebi. Romelic, mancanic, verșemoiera, vertaliu, titoul Adamian Steboda. Da, ragaci reba, riti dahmareba șed. Da, tarmoid ginera. Ela sa e tașoristo finansuri, organizație bis dahmareba. Im moment, ce rota, cartul este ahemtrico. Economicul blocat de aștia, rogol, s-a putut ca fizic, dar nise. Sa e tașoristo. Ei, egrezo de buni strategii uli partneri orebita. Trei strategii uli partneri orebiare. Ho? Să cartelos Republica muactina, muacherca. Eu stuiesci. Zemo imereti, strațași, da, lecumși, da zarevle buni adamies. Romelis, șeke teba sar are când teba reba. Da ingrada, aușenda. Romesat. Ce că teba și eu îl văd, și eu că da, da, eu nu nici să-ți adam ia nebiro, ce în argumin, ar ce că teba, ar să știe neba, da, nagdi puli guinda. Și eu pas dat, nagdi, isara cu ea, lahi da, mati mica, mati sahli da, nagdi puli gade. Să nu-i. Epsi tu izgan, epsi tu iztauze, ce mă zmau? Epsi tu iztauze? Esmis, Platon. Ce mă zmau? Scotașul italian, sacer bolotul s-a chitit sau brocta cargia, e școala periro, amu i reburusida, nimitoro, treondelim gumare obit, iset sașinele bepciadian, tunda stolul leptan mimarte bași, tunda simhela corupția, tolul lebistui sașine bulbinepsi, tunda sacașul marații, cadra, adara huhule bida udga, samaciul ludan, devnil, adamien, samarț huinua, ruga da hedau ghetos da sahleba geguneva. Ai ramhela spauba, smenez mimartau, iho eronului lideri, ta iho adamiani romelic, șen hasle, șen sahemci, bo spauba, nebis monobași, da monobistui simeteps. Am adrulat, me, kitho dagis, ușen da șen șeileba, gagexa, toalta hedvidan, ai etnografiul simti dreptan din martebași. Platon, ai smida, momiho, rogori, damuki de buleba, conda, zuiat gamsahul, identoba, esigiu e cartul.
Nu, მოკლედ ახალი დანიშნულები ვართ რა, როდესაც პრეზიდენტი დაინიშნა, მაშინ უკვე ოფიციალური ბრძანებით დავინიშნეთ საბაჟოებისა და საზღვაო ნაწილების და ჩვენი შემადგენლობა ვინც იყო. ეხლა მე ვიყავი 26 წლის და ჩემზე პატარები იყვნენ რა და ვის ბიზნეს თუ აინტერესებს, ეგერ არის რა ქვია ლევან გამყრელიძე, რომელიც 2012 წელს დაინიშნა ეროვნული გვარდიის უფროსად 2012 წელს, ის იყო ჩემი თანამებრძოლი და ისიც იღებდა ამაში მონაწილეობას. შეუძლია აკია ბარბახაძესაც შეუძლია ამის ფაქტის დამტკიცება, რომ ეს რეალობაში მოხდა, რომ ესე იგი ჩვენთან მოვიდნენ ებრაელები და შემოგთავაზეს 25 მილიონი მანეთი. მაგრამ არ გვეუნებიან რაში გთავაზობენ 25 მილიონ მანეთს. რაღაც ესე იგი ერთადერთი პირდაპირი რეისი ყოველ სამშაბათობით იყო თბილისი თელ ავი რა, ერთ საერთაშორისო მაშინ 91 წელში და ნუ რაღაცის გატანა გვინდაო, მაგრამ ეს თქვენი საქმე არაო, თქვენ ფულს გიხდით რა. თქვენ ეს თქვენ საქმეში მეუთხარი, ეგრე სად არის? მამო მეუთხარი რა. და მე როგორ იცი, უარი ეხლა ბიჭებს გადავხედე და ბიჭებმა უკვე ძალიან ისეთი ის იყო, რომ შეიძლება იმ პიროვნებას, იმ ებრაელს, ვინც იყო სულალაკელი იყო, ცუდი რამე დამართოდა და პირდაპირ უთხარი რა. არა, ჩვენ ამ ფულს არ ავიღებთ რა, ჩვენ იმიტომ არ მოვედით აქ, რომ ისა საბჭოთა სისტემის კორუფციული სისტემა შეგვეცავალა ეროვნული კორუფციული სისტემის. ჩვენ ეს ფული არ გვჭირდება. მაგრამ მეთქი ისი გატანაც გინდა, მეთქი არ გაგატანე რა. მე უთხარი შანსი არ არსებობს. მაინც გავიტანო რა, აიღებ და არაიღებ და მე ზვიად გამსახურდია რამდენი ხანი იქნებაო და დამემუქრე, არა შავებით რა. გაგიხურიტავთო და დაგხურიტავთო რა, არ გაცოცხლებთ. მე უთხარი ძმაო, ქუჩას ვიცი. აქ რომ მიყურე, მეთქი ქუჩას ვიცი, ისიც ვიცი. მეთქი დასრებაზე არასროლა რა და მე მეთქი წადი შენ გზაზე და შენ ხო იძახი გაიტან. აი მეთქი მე ნახოთ რა, გავით გაიტან თუ არა და ზუსტად ერთი თვის თავზე ერთ-ერთი ინფორმატორი, რომელიც იყო კაკების ინფორმატორი აეროპორტში, გადმოვიყვანეთ ეროვნული გვარდიის ჩვენზე ინფორმაციების მომწოდებლად რა, 400 მანეთი დაუნიშნეთ ხელფასი რა, მაგრამ მაგარი ინფორმატორი იყო მართლა რა. იცოდა მისი საკითხი. იცოდა მისი საკითხი. არა მარტო ის თვითონ აი ხოიცი სამოქალაქო ავიაცია ვერ ხედავს რა, როცა საბჭოთა ამიერკავკას სამხედრო თვითმფრინავები რომ შემოდის ზონაში, მარტო წერტილათა ჩანს და ის ყველაფერს კითხულობდა, გესმის? გარდა იმისა, რომ ისეთ ინფორმაციებს გვაწოდა, სამხედრო ინფორმაციებსაც რა, აი დესანტი იყო, რა თვითმფრინავი მოფრინავდა, რომელი დაჟდა, სად გაფრინდა, სად დაჟდა, გესმის? ყველა ინფორმაციები ჰქონდა, რომ პრეზიდენტს ჰქონდა ყველა ინფორმაცია რა, მოკლედ. ხოდა და ის მირეკავს გამის 12-ის ნახევარია და პლატონოს სასტრაფოთო აეროპორტშიო რა, რაღაცა გადისო ხვალე 11 საათზე მიფრინავდა რეისი თბილისი თელ ავივი და რაღაცა ჩატვირთესო რა და ფრინავი იყო ომანიზის ფრინავი რა, მურმან ომანიზე, რომელიც არის საგარეო საქმეთა მინისტრი და ვიცე-პრემიერი, წარმოიდგინეთ, საქართველოს რესპუბლიკის. იმის ფრინავს გააქვს საქართველოს ეროვნული განზეულობა. რეალურად ეთნოგრაფიული კი არა, რეალურად განძი გაქონდათ რა, ჩვენი სიმდიდრე, ქართული ეროვნული, არა მარტო კულტურული, არამედ რეალური სიმდიდრე, ჩვენი წინაპრების და ჩვენი სიწმინდეების, ტაძრებში ნაკეთები ხატები, ისმის რეალურად რა. და ჩვენ ხო არ ვიცით რა გაქვს, მაგრამ იმან ხო იცოდა რა, იმ ფრინავმა რაც მიქონდა, სკივრი იყო, ესე იგი მეტრანახევრიანი სიგრძეზე და მეტრასიმაღლეზე რა. ხოდა მითხრე იმ ადამიანმა, მე არ გამოვჩებიო პლატონო ტელეფონში ორკაპიკიანიდან დამირეკა და სად რა დევს ყველაფერი გამაგებინ და ნუ ნახევარსაათში ღამის პირველ საათზე უკვე იმაში ვიყავი, რა ქვია აეროპორტში ბიჭებთან ერთად და
აი ავდივართ რა იმაში რა ტრაპზე რა და კაკეთ გადაგვეღობას წინ ეგრეთ წოდებული ეროვნული უშიშროება მაშინ უკვე ეროვნული უშიშროება იყო ხო და არ მიშვებენ რა შიგნით რა ნუ მე მოუღე რა ის საბუთი რაც ჰქონდა პრეზიდენტის ხელის მოწერილი და ის რომ დაინახეს დაიწინა ახლა იქ ისეთი რაღაცა ეწერა რომ იმას წინ ვერ აღუდგებოდნენ და პრეზიდენტის ხელის მოწერილი და თან ვიცოდი რა სად რა დევს და რისთვის შევდივარ რა არაფერი არ მჭირდება რა ამოვიღეთ და გავხსენი და ეხლა მე 26 წლის დავარ ესენი 20 22 წლის ბიჭებია და უყურებთ ხატები, ხამარხანჯლები, ის და აი ნაქსოვი ხალიჩები, მაგრამ ვერ კვევი, ნამდვილად ვერ კვევი და ავიღე ეგრევე სამთავრობო ტელეფონი იმაში რა ქვია სამთავრობო მიმდან და დავრეკე პრეზიდენტის კანცელარიაში რა და ცხონებულმა მაისურადე მაიღო ლალიმ და პრეზიდენტის ერთ-ერთი თანამებრძოლი და უსაყვარლესი ადამიანი რომელიც ხედრიონელმა დახურიტეს ტყიბულის გზაზე როცა ბრუნდებოდა სამეგრელო და ცხონებული აი მართ აი პრეზიდენტის მართლა გული და სული იყო რა გოგო იყო არაფრის რო არ ეშინოდა ხო და ლალიმ შეეუნები რომ ლალე მეთქი პრეზიდენტი მინდა მეთქი რა და ეხლა 20 წუთის უკან გავიდაო ბატონის ზვიადი კოშკში წავიდაო და რა გინდაო და მეთქი არ ვიცი აი ესეთი რაღაცა არის და რა ვქნა კოშკში მიუტანო თუ მეთქი პრეზიდენტის რეზიდენციაში მოვარ რა ეგრეთ წოდებული რეზიდენციაში თორე პარლამენტის შენობაში რა დღევანდელ პარლამენტის შენობაში და გადაურეკა იმაზე პირდაპირ მანქანაში ჰქონდა ბატონზვიას ტელეფონი და ჯერ კიდე არც იყო რა გალის ქუჩაზე ასული კოშკში თავის კოშკში და პლატონი რეკავსო ესეთი ამბავეო და რა ქნას თუ კოშკში ამოგიტანოთ თუ თქვენ მობრუნდებით ბატონზვიას და მე მობრუნდებიო და მომასწრო რა მოსვლა რა ბატონმა ზვიადმა ეხლა ის მერსედესით იყო მე ვილისით ვიყავი აეროპორტის ვილისის ხო ისე რომ და ის ნათხოვარი მქონდა და იმით ავედით ბოლო-ბოლო და შევიტანეთ რა და რო გახსნა თვალს არ დაუჯერ ვიყურებს ჩვენ უყურებს ამას და აუცნემლიან და რა 20 ხარულის ცნემლებ რა და თითეულ ექსპონატს ეფერება და თითეული ექსპონატი გვიხსნის ისტორიას, აი სად არის გაკეთებული, როგორ არის, ვის მიერ არის გაკეთებული, რომელი ხარეში არის გაკეთებული, რომელი ტაძარში, რომელი ეს მიშენ რამდენად და მე რეალურად ეთნოგრაფები როცა დაიბარა და მოვინენ 99% ეთნოგრაფების და ბატონის ზვიადის აი ხო იყო ერთ-ერთი და ერთხო, მაგრამ აქ ის კი არისო რომ მან ეს ყველაფერი იცოდა როგორ ეფერებოდა ამ ყველაფერს რა დათო შე რო გენახა აი არ ის ივ ადამიანის სიყვარული როგორ შეიძლება განა იმიტომ რომ ის ზვიად გამსახურდა მის მაგივრად რომ პეტრე ყოფილიყო ხო პეტრე მეყვარებოდა ვისაც ესე ეყვარებოდა ჩვენი სამშობლო და ვის შემაყვარა რეალურად ქართული სახელმწიფო და ერის მსახურება ხო ამაზე დიდი სიმდიდრე ხო არაფერი არ ხო შემელო ის 25 მილიონი ამეღო ხო და გამეტარებიდა რა რაბი რაიდო რაბი რა ჩემი საქმე ხო ან მაგალითად ათობით ასობზე არ ვიტყვი მაგრამ ათობით მილიონი კონტრაბანდა გვაქვს კონტრაბანდიდან ჩამორთმეული ეროვნულ ხაზინაში შეტანილი ბატონ მე ამ ყველაფერს აი შვიდად ვერ უსმენდი აი დამბურძგლა რა აი ცოტა არ იყოს და როგორი ემოციური განცდა აქვს მონათხრობს და გადმოცემულს იმის შესახებ თუ ვის ხელში იყო შენი სახელმწიფო ვინ მართავდა შენ სახელმწიფოს და მერე ვინ აკყავს შენ მეთაურად მის მაგივრად ეროვნულ განშეგიფასებს კი არა და პირველები არიან ვინც კულტურულ მემკვიდრეობას ყიდიან და ვინც აყდრისი ააფეთქეს და ვინც გელათი გაანადგურეს და ვინც მონეტებად დაარიგეს საქართველოს ტერიტორიაზე ნაშოვნი ნანახი და არქეოლოგიური ურწყინვალესი აღმოჩენები და ისეთებიც ხდება რომ ბევრმა არ იცის აგერ ბაღდადში
უძველესი რომაელების აბჯარი ნახეს და რუსეთში გაუგზავნეს რომელიღაცა სენატორ საჩუქრად. გული მერევა ბატონო პლატონ, მე ამალსე და მე ზიზღებიან ესენი და გული მტკივა რომ ჩემი სამშობლო ამათ ხელშია. ესენი ყიდიან არა მარტო ქვეყნის დღევანდელ მომავალს, ესენი ყიდიან ქვეყნის ისტორიას და ნათქვამი როა ვინცო წარსულსო თოფს ესვრისო წარსულ ისტორია ზარბაზანს დაუკუხებს აქაო და მთელი უბედურება რა არის იცი ამათ ღალატზე ეწირება ჩვენი შვილები და ჩვენ დიდიერი ვართ, ძლიერიერი ვართ, ღვთის მიერ გარკვეულწილად კურთხეული ერი ვართ და არ გვაქვს ჩვენ ისეთი ხვედრი, რომ პუტჩისტებმა ჩვენი სახელმწიფოებრიობა გაფანტონ და გაანიალონ. აი მე მოგიწოდებთ თითოეულ თქვენგანს, ჩვენ ძალიან დიდი ხანია ახლა ლაივ ეთერში ვიმყოფებით და ბევრი ამბობს, რომ შენ დრო არა გაქვს, მაგის მეტი საქმე არა გაქვს, ეთყობა უმუშევარი ხარ და დრო ბევრი გაქვს. მე უყურებ უშიშროების ნარატივებს. აი რა მინდა იცი მივმართო უშიშროების სამსახურს. თქვენ ხომ მოისმინეთ ბატონმა პლატონმა რა თქო. აი მაშინ როდესაც გაგლეჯილი ვილისით, რომელსაც კანარეიკა თავზე ედგა, აი ესეთ საქმეებს აკეთებდნენ და თქვენ ხალხს უხდით ფულს იმის გულისთვის, აი ესეთი ნარატივები წეროს, ოღონდ რამენაირად განეიტრალდეს ხალხი ეროვნული ცნობიერები. ჩამოდით ბიზი ამერიკაში, ჩამოდით ევროპაში და შეეცადეთ დასაქმების გარეშე ერთი დღე გაიტანოთ. ერთი დღე გაიტანოთ ამ შუა კაპიტალიზმში. რა თქმა უნდა, უმუშევარი არა ვართ, მაგრამ ჩვენი ქვეყანა რო გვიყვარს, მიტო ვნახულობთ მისთვის ამ დროს და მიტო ვსაუბრობთ, რომ ყველა თქვენი მონად არ იქცეს, მან ვინც რეალობა არ იცის, მან ვინც სიმართლე არ იცის. აი ეს არის სიმართლე. ბატონო პლატონ, ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გამოსვლა და ბოლო თქვენი მიმართვა გააკეთეთ თუ შეიძლება და მოწოდებაც და შემდეგ დავემშვიდობოთ მაყურებელს. პირველი რაც მინდა მიმართო, თავი რაც არის დღეს ჩვენთვის უმთავრესი, რომ ეს ორი რაც არის დაგეგმილი რეალურად რა, არჩევნების მერე ეს გაყალდება, ეს არჩევნები რასაკვირველია და საერთოდ ეს არჩევნები არა კი არა, ეს არჩევნები კი არა 1992 წლის 6-იანვიდან ყველა არჩევნები არის არალეგიტიმური და არაკანონიერი, მაგრამ ეს არჩევნები აუცილებლად გაყალდება და სპექტაკლი აუცილებლად წინას არ იციან რეალურად რო ავიღოთ რა, ვინ რომელი პარტია რამდენ პროცენტს აიღებს და ვის რახმები პარლამენტში ვის რა შედეგით იქნება დაждდება რა. ეს ხდება დიდი ხანია რა. უბრალოდ თამაშობანებია რა ეს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია, ვითომ რო იყო და მერე ვითომ და შევარნაძე დემოკრატიული პროცესების ჩანაცვლა, მერე ვითომ მიშა დემოკრატიული პროცესი, ეს ყველაფერი სპექტაკლი და რასაც კრემლი და ევროამერიკული იმპერიალიზმი, რისი კოლონიაც დღეს ქართული სახელმწიფოა, ხო? დღეს არის უალტერნატივო დიქტატურა. არ აქვს მნიშვნელობა ქოცი იქნება, სახელს რა ერქმევა რა, პარტიას და ვიღაცას, ბიზინა იქნება, მიშა იქნება, ჯორა ინგიბარიანი. სისტემა არის დამღუპველი რა, რომელიც ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგა. მე ჩემი როგორც ერთი ქართველი და თქვენი თანამემამულე და არა როგორც საქართველოს რესპუბლიკის ოფიცერი არ მომმართ, როგორც ერთი ქართველი თქვენი მეგობარი და უბროსი ადამიანები მოგმართავთ, რომ ნუ დაგვრით სისხლს, ანტიმაიდანი, მაიდანი და არღიც რა ეს რა, ნუ აყვებით. აი ეს ლიდერები ვინც არიან, ესენი ამაში ფულს მილიონებს შეულობ ქართული სახელმწიფოსა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების გაყიდვაში. ეს იქნება რა ქვია, გაერთიანებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება თუ კონსერვატორული მოძრაობა, ყველა შოულოს ფულს, მე ლიდერშიპს. თორე თქვენ რისთვის იბრძვით, რომ არა ევრაზიის კავშირი ჯობია თუ ევროკავშირი ჯობია? ამის გულისთვის უნდა მოკლათ ქართველებმა და დაუყაროთ სისხლი ერთმანეთის. არ გვეყო ის რაც დაიღვა რა, სისხლი 1900 ხო გვაქვს მაგალითი 1992-92 წლები. თქვენ კაი ადამიანი შეიძლება, როგორ შეიძლება ლურჯი დროშა იქნება თუ წითელი ლურჯი და თეთრი რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ფერი ქართული არ არის, ეს ეროვნული არ არის, ეროვნული სახელმწიფოებრიობის
რეალურად თქვენ საიცახვართ ევროკავშირში თუ ევრაზიის კავშირისკენ, არც ერთი არ არის განვითარების გზა ქართული სახელმწიფოებრივს. იმიტომ რომ ევროპა, ამერიკა და არც კრემლი არ დახარჯავს იმაში ფულს, რომ ქართული სახელმწიფო იყოს განვითარებული და ქართველი ერი ფეხზე წამომდგა. ესეთი ისტორია გამისახელეთ ერთი სახელმწიფო, რომელიც განვითარდა ამ 7 ათწლეულია, ხო, რეალურად. თუნდაც 1000 მეორე მსოფლიო ომის მერ დამისახელეთ გინდა სამხრეთ აფრიკა, გინდა აფრიკული სახელმწიფოები, გინდა ცენტრალური ამერიკის, ლათინური სამხრეთ ამერიკის, აღმოსავლეთ ევროპა, ხო გვაქვს კაცო, ყველაფერი მაგალითი აგერა გვაქვს. ევროპა არის აღმოსავლეთ ევროპა, ხო? რეალურად 20 წელი არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები. რატო ვერ მოხდა 20 წელიწადში თქვენ კაი ადამიანის შვილებო, გათანაბრება, ხო, ახლოს მისვლა იმ ეხლა პენსიები და ხელფასები საფრანგეთის და გერმანიის და პოლონეთის და ჩეხეთის ერთი და იგივე, ა ხო არ არის რა ერთი და იგივე. 20 წელიწადში რით ვერ მოხდა? რატო ვერ მოხდა ის ეკონომიკური გარღვევები, რასაც აი ეს გთავაზობენ, ეს ვაშაზე, ჭიჭე ვაშაზე და ისინი, რომ აუ ახალი ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგიები არ ვერ მოხდება ინდუსტრიას. ესენი არ აღიშენებენ, იმიტომ რომ თავიანთი სახელმწიფოდან ჩინეთში გაიტანოს ინდუსტრია. 70% მსოფლიო ეკონომიკის, საბაზრო ეკონომიკის, როგორც მსუბუქი მრეწველობის, ისე მრეწველობის, იწარმოება ჩინეთში, თო? თვითონ ევროპული სახელმწიფოები დაანგრიეს. იტალია, ესპანეთი აიღეს, ხო? 1990 წლამდე აიღეთ ევროპა, დასავლეთ ევროპა და დღეს შეადარეთ რა. იმ დროინდელი ეკონომიკური განვითარება, ინდუსტრიული და ეხლანდელი, ხო? ეხლა მომხმარებელია ევროპა რეალურად. ამერიკის შეერთებული შტატები არის უმეტესად არის მომხმარებელი. არა წარმოებელი. და ჩვენ მით უმეტეს ქართული სახელმწიფო, ხო? გვეუბნებიან, რომ ანუ ეხლა არ ეგონოთ, რომ მე ევროპას დავარდი. მეორე, გინდათ რომ იყოთ, რა ქვია, ყაზახტანი, თურქმენეთი, რა ქვია, უზბეკეთი და ესეთი სახელმწიფოები განუვითარებადი, რომელიც კრემლის მფარველობის ქვეშ არის? ერთადერთი განვითარების გზა არის პირდაპირ ეროვნული სახელმწიფოებრივი. ქართული სახელმწიფოს კაპიტალიზმზე უნდა გადავიდეს, რაც იყო ეროვნული ხელისუფლების, ხო, სოციალური ბაზარიდან, სოციალისტური ბაზარიდან სახელმწიფო კაპიტალიზმზე გადასვლა. გარდამავალი პერიოდი იყო 7 წლიანი და უნდა გადავსულიყავი. ეს რაც იქნებოდა მორგებული რეალურად, სახელმწიფო მორგებული იქნებოდა თითოეულ ქართველს. გესმის? როგორ განვითარდებით, როცა ჩვენი ლარი არ არის წარმართველი სახელმწიფოში და ეროვნულ ბაღს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოს გამოუყოს სესხი, რომ თავისი ეკონომიკა განავითაროს. წარმოგიდგენთ, ეს საქართველოს კონსტიტუციაში დაწერილია საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებიდან, რომ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოს გასცეს სესხი. თუ ის ჩვენ ინდუსტრიას, ხო, ახალი ტექნოლოგია იქნება, თუ სოფლის მეურნეობაში ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, ჩვენ ეროვნულ, ეგრეთ წოდებულ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია გასცეს. და მეორე, თუ ქართული ლარი არ იქნება წარმართველი და ეს ქართული ლარი არ იქნება აკუმულირებული ქართველ ერში, ხო, რომ ქართველი მცირე და საშუალო მეწარმე წამოწი და თუ ქართველი მეწარმე არ ჩააყენე კონკურენტურარიან ვითარებაში ამ ვეშაპებთან, როგორ გინდა განვითარდე? რეალ ლოგიკურად ვილაპარაკ, ვერ განვითარდები, შანსი არ არსებობს. მართალია. და როცა ერი ღარიბი, მაშინ ხდება ეს დარღვევები, მიწების გასხვისებები, გაყიდვები, ხო? რეალურად. უცხოთ რომელს? ბატონ, თუნდაც რო კანონითაც რო აღგანო ჩემო დათო, შენ გონია რა ამ ეს კონსტიტუცია ხო ფარატინა ქაღალდი? აი 1991 წლის კონსტიტუცია გარდამავალი რატო იმას
ყველა მექანიზმი ქონდა, როგორც ტერიტორიული მთლიანობის დაცვის საერთაშორისო სამართლის ჩარჩოები და მერე რაც თავარია მიწა წყალი ყველა ბუნებრივი რესურსები და წიაღისეული ქართველი ერის საკუთრება იყო და ქართულის სახელმწიფო. როდესაც ფრანგი ბიზნესმენები ჩამოვიდნენ ზვიად განსახურდიასთან და ფოთისა და გურიის ჭაობები მოითხოვეს, რომ იჯარაზე აეღოთ, ეს მის ბაღების მოშენება უნდოდათ და თხოვეს პრეზიდენტს, მეო ქართველმა ერმაო, ვაჭრად კი არ ამირჩიაო, მე იმისთვის, რომ დადგება დრო, ეს ჭაობიც, ეს სალიკლდეებიც და ეს ქართველი ერი, როცა წამოდგებაო, ისინი მიუჩენენ ადგილს იმ ჭაობსაც, იმას და იმ ყველაფერს. ეს ქართველი ერის საკუთრება არის. ეს მე პრეზიდენტად იმიტომ არ დაამნიშნეს, რომ შენ ბიზნესმენი ხარ და ეხლა რაღაც ფულს რაღაცა იმას ჩადებ, ბიტონ ხო, როგორც დღეს შემოდიან ეგრეთ წოდებული ისინი ინვესტორები, ხო? რეალურად ყველა ინვესტორი შემოდის გინახი ინვესტორის გადახდელი საგადასახადო ქართული სახელმწიფოსთვის. ყველაფერი ჩვენი გაქვთ, შემოდიან, იმიტომ რომ წაი. ამას ეროვნული ხელისუფლების კონსტიტუცია არ აძლევს ამის უფლებას. და კონსტიტუციას ვიცავდით ჩვენ. არ ვაძლევდით საშუალებას, რომ როგორ არიყვნენ ჩვენთან კორუმპირებული, გინდა შინაგან საქმეთა მინისტრი და გინდა ის და ბევრი იყვნენ, რა. მაგრამ არაფერს არ უთმობდით, რა. იმიტომ ჩვენ მყავდა პრეზიდენტი, რომელიც გვაძლევდა იმის უფლებას, რომ ვერ შინაგან საქმეთა მინისტრი გაბედავდა, ვერ ამერ გაბედავდა. ქართველი ერის საკუთრების გაყიდვას, გესმის? თუმცა რატო აკეთებდნენ რა? ბოდი გამიგზელდა რა. არა, არა, არა. როგორი კადრები? ძალიან დიდი მადლობა. და აი თინა რომ დავამთავრო, რომ ნუ დაგვრით რა ის ხრა ერთმანეთის, ნუ ევროკავშირისთვის კონსოლიდაცია მოახდინეთ და ქართველი ერი დაბრუნდეს ძალაუფლებაში. როგორც არის საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო პრეამბულაში პრეზიდენტ ზვიად განსახურდიას დატოვებულია ქართველი ერი უმაღლეს ძალაუფლებას ქართველური სახელმწიფოსაც. მეო და ჩვენ უნდა ჩვენ ქართველი ერი უნდა იყოთ ბატონ პატრონი და გამგებელი ქართველური სახელმწიფოსა. არა ბიძინა ივანიშვილი და არა ჟორა ინგიბარიანი. არა სახელი რა შესაკრებთა გადანაშვლები ჯამი ყველა ერთი იქნება. თუ ქართველი ერი არ იქნება წარმართველი ქართველური სახელმწიფოს. აი ეს ბოდიში რა ყველას. ჩემოკარგებო, ეს არის რა. ბევრს შეიძლება მაგარი არ მოხვდა გულზე ის, რომ ჩვენ იმ ევროპაში და იმ ამერიკაში ვცხოვრობთ, რომელიც სათაყვანო ხატად გაიხადეთ თქვენ და სიმართლეს ვლაპარაკობთ ეროვნულს. თქვენ შეიძლება ეს არ მოგეწონათ, მაგრამ სიმართლე არის სიმართლე და განსხვავებით იმ თქვენი ავტოკრატიული ტუალეტისა, რომელიც ქვეყანაში შექმნითა დემოკრატიას უძახდა, არც ამერიკაში და არც ევროპაში, მიუხედავად თავისი ნაკლოვანებებისა თუ დადებითი მხარეებისა, სიმართლის თქმის გულისთვის არავინ არ მოგექცევათ ისე, როგორც თქვენ ექცევით საქართველოში ქართულ ხალხს. ამიტომ გარკვეულწილად ეს გარემოც გვაძლევს იმის საშუალებას ვილაპარაკოთ სიმართლე და მივაწოდოთ საზოგადოებას სიმართლე. ეს არის ის, რაც უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში. ესაა სურვილი, რომ იყოს ჩვენს ქვეყანაში და არა ტირანია. Facebook ლაიქის გამო ხიდაშელმა სამსახურიდან რომ მომხსნა. ეგრეთ წოდებულმა დემოკრატმა. თანაც შეიარაღებული ძალებიდან და უნდა გამოერკვათ, უნდა ვიცოდეთ, უნდა შეგვეძლოს განსაზღვრა რა არის ქართული და რა არის არაქართული. დავით აღმაშენებლის ქვეყანაში რომ ხიდაშელი გეყოლებოდა თავდაცვის მინისტრად, უკვე იქ ყველაზე მცირე უნდა მიხვდე, რომ ისე არ არის, როგორც რაღაცა უნდა იყოს. ბოლოს ბატონმა პლატონმა ყველას გითხრათ, რომ ეს არჩევნები, ეს დადგმული ილუზია, ეს ყველაფერი სიაფანტობა და ნუდაღმა სისხლს. ჩემი თხოვნაც იქნება, რომ სისხლს ქართველისას, ქართველი ნუდაღმით. ამას გეუბნებათ ადამიანი, რომელიც მომსწრია სამოქალაქო ომის, რომელიც მომსწრია
სხვადასხვა რეგიონალური დაპირისპირებების და აქ დიდი გამოცდილება. დაუჯერეთ მას და ნუ გახდებით. ნურც ბიძინა ივანიშვილისტი, ნურც სააკაშვილისტი, ნურც ნურავისტი, გახდით თქვენი სამშობლოს ერთგული და გამოდით მისი ინტერესებიდან. შეიძლება რთულია ეს ვიღაცისთვის აღსაქმელად, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივი აზროვნება არ იყო, იმიტომ რომ არ გასწავლიდნენ ამას, იმიტომ რომ ამითი თქვენ არ იკვებებოდით. ის ახალგაზრდა თაობა. შეიძლება თქვენთვის მარტივია დღეს ხელის გაქნევა, იმიტომ რომ სისხლი გერჩის, მაგრამ შენ თუ ამას მოუსვენ, ხო? და შენ თუ ჩამოყალიბებული ადამიანი ხარ, მინიმუმ შეეცადე სწორი პარალელები გააკეთო. გმადლობთ თქვენ, გმადლობთ ბატონო პლატონ და გისურვებთ ყოველივე კარგს. ჩვენ კიდევ გვექნება ლაივ ეთერი და კიდევ ჩავერთვებით ამგენის გულის გასახედკად. ხელისუფლებასა და ოპოზიციას გულის. გაიხარით. გაიხარით.